მას არჩევანი არც კაცობრიურად არ ქონია, გამომდინარე იქიდან, რომ არჩევანი მხოლოდ უცოდინარობის, ცოდნაში თუნდაც უმცირესი ნაკლოვანების გამოხატულებაა, სადაც ყოვლადი ცოდნა იქ არჩევანი არ არის, რა თქმა უნდა, ნებელობა სულ სხვა მდგომარეობაა. ღმერთს ნებელობა აქვს, ნებელობა მოქმედების თავისუფლება, აზრისა და მოქმედების თავისუფლება და რა თქმა უნდა, ყოვლადი ნებელობა თავად ბუნებითად ღმერთია, ადამიანებსა და ანგელოზებში ნებელობა და თავისუფალი აზრი და მოქმედება, როგორც უკვე თავის დროზე აღნიშნდა, ყველა ცნობილია ღვთისგან მინიჭებული და მიმადლებულია, მაგრამ ის, რასაც არჩევანი ნიშნავს, რასაც განზრახვა ნიშნავს და რაც გულისხმობს აუცილებლად აწონ-დაწონვას, ეს გაკეთდეს ის და რაც აუცილებლად ცოდნაში ნაკლოვანების გამოხატულებაა, ეს არც კაცობრიურად არ ქონია მათ ხوارს, იმიტომ რომ ისი კაცება და ამაზე გვაქვს ჩვენ დღევანდელი მსჯელობა, შეერთების პირველ წამიდანვე, ანუ ღვთისგან მიღებულობის პირველ წამიდანვე, ღმერთ ჰიპოსტაში შექმნილობის და პირველ შექმნილობის დასაბამითვე, აი ეს კაცება გამდიდრებული იყოს ღვთაებისგან ყოვლადი ცოდნით და არანაირი არჩევითობა პირდაპირ გაგებით მას არ ქონია. პირობითად, როგორც ზოგადად ყოვლადწმიდა სამებაზე ითქვის, რომ მან აირჩია ისრაელი და სხვა, ესა პირობითი გამონათქვამი. პირდაპირ საკუთრი მეტყველებითი წესი, ანუ საღვთისმეტყველო ტერმინოლოგიით, მათ ხوارს არც კაცობრიურად ქონია არჩევანი, როგორც ამას აბსოლუტურად, ესე იგი, აბსოლუტურად უეჭვოდ გვისაბუთებს ჩვენ მსჯელობითი წესი და შემდეგ დოგმატური დებულებით წმინდა იოანე დამასკელი, რომელიც ერთ-ერთ მსჯელობს იმაზე, რომ ღმერთს ბუნებითად არ აქვს არჩევანი და განზრახველობა, იმიტომ მასში არაა ცოდნისმიერი ნაკლოვანება და არჩევითობა და აწონ-დაწონვა და ხოხმანი რა გაკეთდეს და როგორ ეს ამის დასტურია. მაგრამ მას ხوارს არც კაცობრიურად, კაცობრიუსს არც მაცხოვრის კაცობრიუსს ქონია არჩევანი და განზრახველობა, ამოწმენა დამასკელი, რამდენადაც ხოვრის ცოდნე იყო ის. არაფერი იყო ესეთი, რაც მან არ იცოდა კაცობრიურად, არა ბუნებითად, არამედ საღვთო ბუნების ხოვრის ცოდნებისგან გამდიდრებითად. აი ამ მდგომარეობაში, რამდენადაც მაცხოვრის კაცებას არჩევითობა არ ახასიათებდა, შესაბამისად შეცოდების საფუძველიც მასში არ იყო, იმიტომ რომ ადამიანური შეცოდების საფუძველი გახდა პიროვნული არჩევითობის მოწყლულობა მცდარი აზრით, მცდარი არჩევითი მიდრეკილებით და ესაა სწორედ ის პირველ ცოდვა მაქსიმესგან განსაზღვრული ის პირველი ცოდვა, რასაც მოჰყვა ცოდვის შედეგი, ანუ კაცობრიობის ბუნების გაუკუღმართება. მათ ხორმა მიიღო მხოლოდ შედეგი, ანუ მიიღო ის, რაც უნდა განეკურნა, მაგრამ მან ეს მიიღო ყოვლადო ცოდველად, აბსოლუტური უცოდველობით, კაცობრივი კუთხითაც, რა თქმა უნდა, საღვთო ბუნების ყოვლით უცოდველია, მაგრამ ამგვარივია ის კაცობრივი ბუნებითაც, მიუხედავად იმისა, რომ ცოდვის შედეგი მიიღო. ხოლო მიიღო ცოდვის შედეგი და ესაა განსაკუთრებული გულმოწყალება, ჯერ ზოგადად ქმნილებაა მისთვის სრულიად შეუფერებელი, იმდენად აღმადებულია ქმნილებაზე და ამასთან ეს ქმნილება, კაცობრიობის ქმნილება მიიღო დაცემულ მდგომარეობაში, რაც ყოვლითურთ შეუსაბამოა მის სრულ უმციკლოებასა და უბიწოებასთან, მაგრამ ეს მიიღო ერთადერთი მიზანდასახულობით, რომ სწორედ ეს საჭიროებდა კურნებას, ეს სნეულება საჭიროებდა განკურნებას და ჩვენი დასნეულებული, როგორც მინდა ანასტასინელი ამბობს, სხეული მიიღო, კაცება მიიღო, რომ განეკურნა ის ამ სნეულებისგან, ანუ ცოდვისმიერი ბორკილებისგან გაითავისუფლებინა ის. ამგვარია მისი კაცება, ანუ მისი კაცობრიობის სხეული კიდევ ერთხელ აღნიშნავ, მიუხედავად იმისა, რომ ყოვლად უბიწოა, ატარებს ცოდვის შედეგს, ვიდრე ამ დრომამდე, ანუ მოკდაობითია ეს სხეული, კივილგამცდელი, ანუ ნებულებითია და ბიოლოგიურად ხრწნადია. ამიტომ საჭიროებდა ის ბუნებითად საზრდოს, ანუ შიმშილის განცდა ჰქონდა, წყვილის განცდა ჰქონდა, დაღლადი იყო, ძილის საჭიროებელი იყო და სხვა, მაგრამ აქაც კვლავ შეგახსენებთ განსხვავება ჩვენი კაცობრივი ბუნების თვისებებისგან და ხორციელი თვისებებისგან ის გახლავთ, რომ მათ სხვაში არც ერთი ხორციელი თვისება არ აღიძროდა სტიქიურად, როგორც ყველა ჩვენგანშია ეს. გამომდინარე იქიდან, რომ მისი კაცება ყოვლითურთ დამორჩილებული იყო მის ღვთაებაზე, რადგან ჩვენ საუბარი ჰქონდა. მისი კაცობრივი ნებელობა აბსოლუტურად ემორჩილებოდა საღვთო ნებელობას და მას კაცობრივადაც მხოლოდ ის ნებავდა და იოანე დამასკელის ამ მოკლე ფორმულირებას გავიხსენებ, რაც მის საღვთო ნებას ნებავდა, რომ ენება მას კაცობრივად. აი ესა ყველაზე უფრო მოკლე და ზედმიწევითი შეჯამება იმისა, თუ რა სახისა იყოს მაცხოვრის კაცება ნებელობითად და ამ ნებელობაში
ვლინდებოდა ეს თუ როგორ ესე მისი კაცება როგორ უკავშირდებოდა კაცობრიო თვისებებს, როგორ გამოიხატებოდა მის კაცებაში კაცობრიო თვისებები. არც ერთ შემთხვევაში ეს თვისებები, ეს უხვედრელი ვნებულებები, თანდაყოლილი ვნებულებები, შიმშილი, წყურვილი, დაღლადობა, ძილი და სხვა, მიუხედავად რომ ბუნებითად ახასიათებდა მის კაცებას, არ აღიძროდნენ სტიქიურად. სწორედ იმ საფრთხო ნებელობისადმი, ყოვლადწლიერი ნებელობისადმი დამორჩილებულობით და შესაბამისად მხოლოდ მაშინ აღიძროდნენ, როდესაც მისი ნება ინებებდა ამას, ნებსით მოემშია მას, როგორც ეს დაკანონებული, დადგენილი, მწაბსობრივად ახსარებული ტექსტია ყველა იმ სახეობაში, ესე იგი სიმბოლოსი ამ მწაბსისა და მწაბსის განმარტებებისა, რაც კი მართლმადიდებელი ეკლესიაში დაკანონებულია და სხვათა შორის აი ამგვარი ტექსტები თქვენ შეგიძლიათ ნახოთ გამოქვეყნებულია ესე იგი ასეთ პუბლიკაციაში ქრისტიანულ არქეოლოგიური ძიებების მქონე მეორე ტომში ეფთიმოკლე ლამაზაშვილმა გამოაქვეყნა ქართულ ენაზე რაც გვაქვს მწაბსის ტიპის ტექსტები და ყველგან კაფიოდ ეს დოგმატი ფორმულირებულია, რომ ნებსით მოემშია, ნებსით მოეწყულა, ნებსით დაიღალა, ნებსით მიეცა ძილს და ასე შემდეგ. ანუ მისი ნება, ინება და მოშლიდა, ინება და მოწყურდა. არა იმიტომ, რომ ინება და მასში გაჩნდა შიმშილის თვისება ბუნებითად ხო მის სხეულში, მაგრამ ეს ბუნებით თვისება სტიქიურად არ აღიძროდა, სტიქიური აზრა რაც ნიშნავს, მე ვინებებ თუ არა, ის მაინც აღიძრდა. ჩვენ როგორც ყველა ჩვენგანშია. ჩვენში ნება იმით ვლინდება, რომ სტიქიურად რაც აღიძრის, ის შევაკავოთ. და ეს ამ მოღვაწეობრივ თავი მოვთოკო. არა ის რომ არა ესე იგი ვინებობდა მაშინ აღიძრას რაიმე. პირიქით ნება იმაში ვლინდება რომ ის თავისთავად რომ აღიძროს, იმიტომ ჩვენს ბუნებას ახასიათებს, აი ბუნებითი აღძრულოვანი რამდენადაც ზალვის მოვთოკოთ და ესაა სწორედ ასკეზისი და მოღვაწეობა. მაგრამ მაცხოვარში მსგავსი რამ არ ყოფილა, გამომდინარე იქიდან რომ მისი კაცობრიო ბუნება კვლავ აღნიშნავს ყოვლითურთ იყო დამორჩილებული, აბსოლუტურად იყო დამორჩილებული მის საფრთხეებელობას. და შესაბამისად კაცობრიოდაც ხოლოდ და სწორედ ის ნებავდა სხვადასხვა შემთხვევაში, რაც მის საფრთხო ნებას ნებავდა რომ ენება მას კაცობრიოდ. ანუ ყველა შემთხვევაში მისი ყოვლადწლიერი ნება უძღოდა ყოველგვარი ადამიანური ბუნებითი თვისების გამოვლენას. თუმცა ეს ბუნებითი თვისებები ბუნებითადვე იყო აბსოლუტურად ბუნებითად ისე როგორც ჩვენშია მის კაცებაში. ასე რომ ბუნებითი თვისებებით მისი კაცება იმ დაცემულობითი მდგომარეობის კაცობრიო ბუნების უხვედრელ ვნებულებებს შეიცავდა, მაგრამ გამოხატულებით ფორმაში განსხვავდებოდა, იმიტომ რომ ჩვენში ეს სტიქიურად აღიძროს, ჩვენ მინდა თუ არ მინდა, ხოლო მაცხოვარში ამგვარად არ იყო სტიქიურად არ აღიძროდა, ყოველთვის მისი ნება უძღოდა წინ ნებისმიერი ადამიანური თვისების გამოვლენას, როგორც უკვე აღნიშნეთ, ინება და მოშლიდა, ინება და მოწყურდა, ინება და დაიღალა, ინება და დაიძინა, ინება და გაიღვიძა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ნებელობის წინზღოლით აღესრულებოდა მაშინ. აი ესა მისი კაცობრიო მდგომარეობა, მაგრამ როცა ვამბობთ რომ გაფრთხობის პირველი ეტაპი ამ კაცობრიო ბუნებას ყოლითოდ შვალავს რა იგულისხმება მასში, თუ ხედავთ რომ მაცხოვრის კაცება შენარჩუნებულია ეს დაცემულობითი უხვედრელი ვნებულებანი ვიდრე აღდგომამდე, მაშინ იმ პირველ შეერთებაშივე, პირველ მიღებულობაშივე, პირველ შექმნაშივე ღმერთის სიტყვის ჰიპოსტასის კაცობრიო ბუნებად შექმნაშივე რა გაფრთხობა მოხდა, გაფრთხობის რა ეტაპი იგულისხმება მასში. რა თქმა უნდა, სხვადასხვა დროს ნათქვამი გვაქვს ჩვენ, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ ძიებობაში ამას კაფიოდ ვაზუსტებ, რომ იმ წამს, რაც მაცხოვრის კაცება, ღმერთ ჰიპოსტასის კაცებად შეიქმნა და ერთი წამითაც უადრესი ამაზე არ არის, ხისვე საფრთხო ბუნებასთან შეერთებულობაში, ანუ განხთობილობაში შეიქმნა, ეს განხთობილობა ნიშნავს იმას, რომ ერთ ჰიპოსტასში შეერთებული ორი ბუნებიდან საფრთხო ბუნების ღირსებები ხისვე განიმშვალა მისი კაცება. აი ესაა განხთობის პირველი ეტაპი, ღირსებითი განხთობილობა, ღირსეულობითი განხთობილობა, იმიტომ რომ ის საფრთხო ბუნების ღირსეულობანი ძალიან უხეშად რომ თარგმნოთ ახალ ქართულად სიამაყენი საფრთხო ბუნების აუხემატამე წინა ლექციაზე თქვენ ეს ტერმინი დაგიწერეთ, აგრეთვე დიდებულებანი, როგორც ეკლესიის მამები განსაზღვრავენ საფრთხო ბუნების ღირსებას, აი ეს ყველაფერი ხისვე მის კაცებაშივე გაბრწყინდა, მისი კაცება ამ ყოველივეთი აღივსო და შესაბამისად ეს გახლავთ მაცხოვრის კაცობრიო ბუნების განხთობის პირველი ეტაპი, კონკრეტულად თუ რას ნიშნავს ეს საფრთხო ღირსეულობანი, არცებითად 4 არის ეკლესიის მამათაგან დაკონკრეტებული, ეს გახლავთ საფრთხო ყოლისწოდნეობა, საფრთხო ყოლისშემძლეობა, საფრთხო ცხოვრმყოფელობა, ეს სამი გამოკვეთილა და ამათი შემაჯამებელი საფრთხო მეუფეობა. ანუ ის აღივსო ცოდნის მიერ ღირსებით, მის ღირსეულობით, მისი კაცება, ძალმოსილებითი ღირსეულობით, ცხოვრმყოფელობითი ღირსეულობითა და ამ სამი შემაჯამებელი მეუფებითი ღირსეულობით. აი ეს 4 უნდა გვახსოვდეს და რატომ ვამბობთ რომ ხისვე ღირსებითად
რა ხარისხითაც და რა ყოვლადი აღსებულობითაც განიმშვალა მისი კაცება, ეს არის სწორედ ყოვლადი გამართობილობა მისი კაცობრიობის ბუნებისა, როგორც წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობდა ჩვენს განხილვას, რომ ყოვლითურ გამართობილია მისი კაცობრიობის ბუნება და ნება, აი ამას გულისხმობს, არა მისი კაცობრიობის ბუნების რომელიმე ბუნებითი თვისების, არა თუ გარდაქმნას რაიმე სხვა თვისება, დაუშვათ, არამედ ოდნავ დაკნინებასაც კი არ გულისხმობს, ანუ ყველა ბუნებითი თვისება, ამ დაცემულობითი მდგომარეობის და ზოგადად კნილებითი ბუნების, ყველა ბუნებითი თვისება ყოვლითურ შენარჩუნებულია, მხოლოდ ღირსეულობებით აღსება ხდება. ღირსეულობითი აღსებულობა და გამართობილობა ოდნავადაც არ ცვლის ბუნებას. აი ეს გახლავთ ის პრინციპული ცნობილება, რასაც უშვებდა ნესტორი და რასაც ბევრი გარეგანად მართლმადიდებელი და შინაგანად ნესტორიანი უშვებდა, ამბობს, რომ როგორ შეიძლება საფრთხო ღირსებებით, ყოვლადი გამდიდრებულიყო მაცხოვრის კაცება, ეს ხომ ესე იგი შეუწიფერებელი იყო მის ბუნებას და მის ბუნების თვისებებს გაუქმებდა. სინამდვილეში, როგორც ჩვენ ნაწილობრივ ვხედავთ სხვა კნილებებში, გამართობას და ეს გამართობა მათ ბუნებას უდავადაც აცვლის, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, რომელიც მწვერვალია გამართობისა, კნილების გამართობისა, იმიტომ რომ მან ღმერთი, დაუტევნელი ღმერთი დაიტია და ეს დაუტევნელი ღმერთი აქ ხორციელ ცხოვრებაში დაიტია, მერე კი არ დაუტევია, ზედსადროსაც ამავდა. აქ დაიტია და ეს გამართობილობა აქ მიიღო მან. მიუხედავად ამისა, ვიდრე ხორციელ აღსასრულამდე ზედმიწევნით იმგვარივე კაცობრიობის ბუნება ჰქონდა, როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს. ამ გამართობილობის აღმატებულობას ოდნავადაც არ გარდაუქმნია მისი ბუნება. არ გამختარა მისი ბუნება ბუნებითად უკვდავი, უხრწნელი, კივილგამოსწრებული საზრდო სამსაჭიროებელი და ასე შემდეგ. ამიტომ ერთია ღირსებები და ის წმინდანებია ჩვენ ხედავთ, რომლებიც ცოცხლითვე აღსებულნი არიან საფრთხო ღირსებებით და გარდაცვალების შემდეგ მათი ღირსების და შესაბამისად მიეგებათ მათ ზეციური პატივი და არა ის რომ არ იმსახურებენ და აქედან ნებებით წავიდნენ და თითქოს მე რაღაც განწმენდა მოხდა. პირიქით აქ დაიმსახურეს ამ ქოფლიური აქვე განიწმინდეს თავიანთი თავი, შესაბამისად გამართობილობის ესე იგი სიმაღლე აქვე მოიპოვეს და აქვე განიმშვალეს საფრთხო ღირსებებით და საფრთხო ღირსებების გამოხატული მე ვინც გამართობილია წინასწარმეტყველების, ყურნების, სხვადასხვა პატლი, მაგრამ მათი კაცება ოდნავადაც არ იყო განსხვავებული ჩვენი კაცებისგან, ბუნებითი თვისებებით კვლავაც ზედმიწევნით იგივეობრივი იყო. ეს დასტურია იმისა, რომ ღირსებითი გამდიდრებულობა არანაირად არ უკავშირდება ბუნებითი თვისებების სვალებადობას. შესაბამისად, მაცხოვრის კაცებას არც ერთი ბუნებითი თვისება არათუ არ შეუცვლია, არც კი დაუკნინებია, ანუ არც ერთი ბუნებითი თვისება არ შემცირებულა მასში. განსხვავებით მონოფიზიტური სრულსავლებისგან, რომ თითქოს საფრთხო ბუნებით აღსებული კაცება გარდაიქმნა ღვთაებად. თვისობრივად გაქრა მასში კაცობრივი კნინობითი რაღაც თვისობრივი გამოხატულებანი და თვისობრივად გარდაიქმნა. ამას მართლმადიდებლობა აბსოლუტურად უარყოფს, ის აღიარებს და დოგმატურად ჯულდებს იმას, რომ ვიდრე არ გმომამდე მაცხოვრის კაცება ზედმიწევნით იმგვარი იყო, იმ დაცემულობითი მდგომარეობის ბუნებითი თვისებების მქონე, რაც ყველა ჩვენგანს დაბადებიდან აქვს, მაგრამ ამავე დროს შექმნის პირველ წამიდანვე, მისი კაცობრიობის ბუნების შექმნის პირველ წამიდანვე ეს კაცება ყოვლითურთ აღსებული იყო საფრთხო ბუნების ღირსებებით. ამიტომ ეწოდება ამ პირველ ეტაპს ესე იგი ღირსებითი, ესე გამართობის ღირსებითი ეტაპი, იგივე ღირსებებით გამდიდრებითი ეტაპი. იმიტომ რომ გამდიდრდა მაცხოვრის კაცება, იმით რაც მას აბსოლუტურად არ ახასიათებს. მაცხოვრის კაცებას, როგორც ყველა ჩვენგანის კაცება და იგივეობრივმასთან თავისთავად ანუ საფრთხო ბუნების ღირსებებით აღსების გარეშე თავისთავადი მოცემულობით აბსოლუტურად არანაირი ღირსების თქმი არა. ესაა ნეიტრალური მონაცემი, რომელსაც უნარი აქვს ღირსებებით აღმოსვლა, მაგრამ თავისთავად მას ბუნებითი ღირსებები არ აქვს, კაცებას, კნილებას არ შეიძლება რაიმე ბუნებითი ღირსება ჰქონდეს. ბუნებითი ღირსება მხოლოდ მას აქვს, ვინც ბუნებითი სიკეთე და ღირსება ესა თავად უფალი ყოვლადწმინდა სამება. მაცხოვრის კაცებასაც ეს ღირსებანი საფრთხო ბუნებისგან ეძლევა და არა ისე რომ მას თავისთავად აქვს. შესაბამისად, აი ეს მდგომარეობა რომ ის აღსებულია საფრთხო სიკეთეებით, შეერთების პირველ წამიდანვე ესე წარმოაჩენს მისი მაცხოვრის კაცობრიობის გამართობილობის პირველ ეტაპს, რაც არის ღირსებითი, ანუ გამდიდრებითი გამართობა. მაგრამ ეს გამართობა ყოვლად სრულია ამის თქმა მინდა. აი ეს უნდა გამოკვეთოთ. კნილებებიც განიფრთობიან და ჩვენ ვიცით მართობილი კნილებები, მისანგელოზები, რომლებიც არ დაცემულა ადამიანთა შორის ისინი, რომლებიც
საკუთარი ნებითა და მოღვაწეობით განწმენდელნი გახდნენ, საკუთარი თავისა მოიძაგეს ნებები და საფრთხემანი შეიმოსეს, ეს პიროვნებანი გაფრთხობილი და სიწმინდენი, სადაც უფლის ზალა ცხოვრობ წმინდა ნივთები, საეკლესიო თეატრში ზოგადად და წმინდა ადგილები, ეს ყველაფერი გაფრთხობილობას გულისხმობს. მაგრამ ეს გაფრთხობილობა მთელ ქმნილებაში ყველა წმინდა ღვთისმშობლის შაფრით ზომითია, ნაწილედია, იმდენია, რამდენსაც დაიტევენ. იმიტომ რომ პიროვნულად განიფრთობიან პიროვნებანი, ისინი თავიანთი ჰიპოსტასების მქონენი არიან და ის სიწმინდეების ნივთნი თავიანთი ასევე ჰიპოსტასი მარტო ადამიანზე არ ითქმის. ჰიპოსტასურობა არის კონკრეტული ფორმის ქონა, რაშიც ვლინდება ბუნება. ეს ყველა იმ საგანსავს, რომელსაც ჩვენ ხედავთ. ანუ ისიც ყველა ეს ამგვარდი გაფრთხობილი პიროვნებანი იქნებიან თუ წმინდა ნივთები თუ წმინდა ადგილები, თავიანთი ქმნილებითი ჰიპოსტასის შიგნით არიან. მაშინ როცა განსხვავებული ყველა ამათგან გახლავთ მაცხოვრის კაცება, რომელსაც საკუთარი ადამიანური ჰიპოსტასურობა, ქმნილებითი ჰიპოსტასურობა აბსოლუტურად არ აქვს და მისი ჰიპოსტასი თავად ღმერთი ჰიპოსტასია. აი ეს განსხვავებულობა, მდგომარეობითი განსხვავებულობა მაცხოვრის კაცობრიობის ბუნებისა ჩვენში არსებული კაცობრიობის ბუნებისგან. თუ მარტო კაცობრიობის ბუნების მასშტაბით ვისაუბრებთ და არა ზოგადად ქმნებაზე. ყველა ჩვენგანის ადამიანური ბუნება ქმნილებითი ჰიპოსტასურადაც ქმნილებითია და განიკუთვნებს ქმნილ ჰიპოსტასს და ჩვენ ჰიპოსტასურადაც ქმნილნი ვართ, შესაბამისად ჰიპოსტასურად რამდენსაც დავიტევთ გაფრთხობას ჩვენი ღვაწლის შედეგად, იმდენად განიფრთობა ჩვენშიც ბუნება, ხოლო მაცხოვრის კაცებას რამდენადაც თავისი ადამიანური ჰიპოსტასურობა არ აქვს და ყოვლითურ საფრთხო ჰიპოსტასს განიკუთვნებს, ზედმიწევნით იმგვარადვე, როგორც საფრთხო ბუნებას განიკუთვნებს საფრთხო ჰიპოსტასსაც ძეგლებს, ამგვარადვე იმავე ძეგლებს მეორე ჰიპოსტასს ყოვლადწმინდა სამებისა თავის ერთადერთ ჰიპოსტასად განიკუთვნებს კაცება, რომელიც მაცხოვარმა მიიღო და რომელიც მაცხოვარში შეიქმნა, მიიღო, არ უნდა გავიგოთ დროითი აზრი, რომ იყო ეს კაცობრიობა და საიდანაც მიიღო. ისე იმ მიღებულობაში შეიქმნა ეს კაცება, შესაბამისად კუთვნილებითად, როგორც წმინდა მოძღვარნი ამბობენ, მაცხოვრის კაცებას ისევე ეკუთვნის ძეგლმერთ ჰიპოსტასად, როგორც მაცხოვრის საფრთხო ბუნებას ეკუთვნის იგივე ძეგლმერთი კუთვნილებითად არანაირი განსხვავება არაა და მიიღო რა კაცება მაცხოვარმა, ჩვენ ვეღარ ვიტყვით, რომ მას უფრო მეტად აქვს საფრთხო ბუნება და უფრო ნაკლებად ადამიანური ბუნება. რა თქმა უნდა, ადამიანური ბუნება თავისთავად განუზომლად კნილობითია საფრთხო ბუნებაზე, მაგრამ მიღებულობითი და განკუთვნითი წესი ზედმიწევნით ისევია მისგან მიღებული ადამიანური ბუნება მისეული, მაცხოვრისეული, როგორც საფრთხო ბუნება მარადის მისეული. კუთვნილებითად თანაბრად და აბსოლუტურად იგივე უბილად მას აქვს ორივე ბუნება. ეს ნიშნავს, რომ მაცხოვრის ადამიანური ბუნების ჰიპოსტასი მხოლოდ ღმერთი ჰიპოსტასია და ეს ადამიანურ ბუნებას მაცხოვარში მდგომარეობითად განასხვავებს იმავე ადამიანურ ბუნებას ყველა ჩვენგანში, ჩვენს ქმნილ ჰიპოსტასში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვსაუბრობთ მაცხოვრის ადამიანური ბუნების გაფრთხობილობაზე არა ზომითად, არა ნაწილედად, როგორც ყველა სხვა დანარჩენში, რომელსაც თავიანთი ქმნილებით ჰიპოსტასურობაც აქვს, არამედ ყოვლად სრულად. ესაა ყოვლად სრული გამდიდრებულობა, მთეებითი ღირსებების სრული აღსებულობა და განსხვავებულობა რომ იყოს და ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, მაგრამ და თუ საწინააღმდეგოს დაუშვებდით და ვიტყვით, რომ ადამიანური ბუნება შეუძლებელია ყოვლად სრული გაფრთხობილობისა იყოს, იმიტომ რომ მაშინ მისი ბუნებითი თვისებები უნდა გაქრეს, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ბუნებითი თვისებების მხრივ ღირსებითი გაფრთხობა არაფერს არ ცვლის, ანუ ბუნებისეულ თვისებებთან მას არანაირი კავშირი არ აქვს. თორემ თუ ყოვლად სრული გაფრთხობილობა ბუნებისეულ თვისებებს ცვლის, ნაწილედი გაფრთხობილობა იმავე ბუნებისეულ თვისებებს ნაწილედად უნდა ცვლიდეს. ვინც რა დონეზეა გაფრთხობილი, იმ დონეზე უნდა იცვლებოდეს მაშინ ბუნებისეულ თვისებები. თუ რაიმე კავშირი ბუნებისეულ თვისებების ცვალებადობასთან აქვს ღირსებულობით გაფრთხობას. ამიტომ ადამიანთა შორისაც მაგალითად წმინდა გიორგის გაფრთხობილობის ხარისხი ბაში ვიდრე ხორჩია ჯეკინო ამას ვამ იმდენად უნდა ცვლიდეს ბუნებისეულ თვისებებს რამდენადაც განიხილო ყველა წმინდა ღვთისმშობლოში მეტად და ადამიანთა შორის ბუნებითი თვისებების განსხვავებულობა უნდა იყოს აურაცხელი. სინამდვილეში კვლავ აღნიშნავ ხორჩი მყოფთა შორის, ვიდრე ხორციელებაზეა სარცებითად აქცენტი მწვერვალზე მყოფიც კი გაფრთხობილობისა, როგორც ყველა წმინდა ღვთისმშობელია, ვიდრე ის ხორჩი იყო ოდნავადაც არ განსხვავდებოდა თავისი ადამიანური ბუნებით ნებისმიერი სხვა ადამიანისგან, ვინც კი დედამიწაზე იყო. იმიტომ რომ მიუხედავად ღირსებითი აბსოლუტობისა, ბუნებისეული თვისებებით იგივეობა მას ზედმიწევნით შენარჩუნებული ჰქონდა, გამომდინარე იქიდან, რომ ღირსებითი გაფრთხობა არანაირად არ ცვლის ბუნებისეულ თვისებებს. აი აქედან გამომდინარე, ვინაიდან ეს პრობლემა აღარ არსებობს, რომ თითქოს ბუნებისეული თვისებები იცვლება ღირსეულობილი გაფრთხობით, ჩვენ ვაღიარებთ, რომ მაცხოვრის კაცება ყოვლად სრულად განიფრთო ღირსებით და ერთ ღირსებითია საფრთხო ბუნებასთან. შეერთების პირობთა ეს არ მომხდარა პროცესში და რატომ არ მომხდარა პროცესში?
ის გაუკუპირების ის სახეობა ნესტორიანული რომ მაცხოვრის კაცება იმ ზომით განირთო, აზომითაც მან დაიტია, ნესტორიანიზმი რა გახლავთ? ნესტორიანიზმი გახლავთ იმის აღიარება, რომ მაცხოვრის კაცებაც ისევე ნაწილედად არის გამტობილი, როგორც ყველა სხვა ადამიანი, მათ შორის ყოველდღე, ოღონდ სხვებთან შედარებით უფრო მეტად. ამ ნესტორიანიზმის გამოხატულება რუსულ ღვთისმეტყველებაში აზრი რომ ჩვენ ვაღიარებთ მაცხოვრის კაცებას გამტობილს, მაგრამ ვაღიარებთ იმ საზღვრებამდე, რა საზღვრებშიც ამას ადამიანური ბუნება დაიტევს, თუნდაც ყველაზე უფრო მეტად აღმატებულად სხვა ადამიანთა შორის, მაგრამ მაინც თავის ზომითობაში, მაინც თავის შემოსაზღვრებობაში. ანუ არა ყოვლადწლიური გამტობა, არამედ ნაწილები გამტობა, ანუ მაცხოვარი გამტობილია კაცობრიულად არა ყოვლადწლურად, არამედ ყველაზე მეტად. ასე რაოდენობრივად აღემატება მისი გამტობილობა დაუშვათ სხვებსაც, მაგრამ ისიც ზომითია, ისიც ნაწილებია. ის რაც ნაწილებია, თავისი ჰიპოსტასური გამოხატულებაც უნდა ჰქონდეს. ნაწილები ყოველთვის ქმნილება და თუ მაცხოვრის კაცება ქმნილები, ესე იგი ნაწილედად არის გამტობილი, ამ ნაწილედი გამტობილების გამოხატულებად მას ღმერთი ჰიპოსტასი ვერ ექნება. ღმერთი ჰიპოსტასი თავისთავად ყოვლადწლულია. შესაბამისად ის საჭიროებს რომ გამოხატულებად ჰქონდეს ამ თავისი და თუნდაც ყველაზე მაღალი ამ ქმნილებათა შორის, მაგრამ საფრთხო ღირსებასთან შედარებით გამოზრდად ნაკლები, აი ამ ნაწილედი გამტობილების გამოხატულებად მას თავისი ადამიანური ჰიპოსტასი უნდა ჰქონოდა. და ესაა სწორედ ნესტორიანიზმი. ნესტორია უნდა რომ მისი კაცობრიობა გამტობილია, მაგრამ ეს გამტობილება გამოიხატება მის ადამიანურ ჰიპოსტასში, კაცი იოსოში, რომელიც ყველა სხვა ადამიანს აღემატებოდა თავის სათნოებითა და ღირსებით, მაგრამ ის ჰიპოსტასურადაც ქმნილი იყო. და ნესტორი, რა თქმა უნდა, სხვადასხვანამდე ვერ მივიდოდა. როდესაც ჩვენ ვიტყვით, რომ მაცხოვრის კაცება ღირსებითად განესხვავება ღვთაებას, მაცხოვრის საფრთხობუნებას, ისე ორი ღირსებობა ერთ ჰიპოსტასში ვერ იქნება დატანილი. აი ესაა ფუნდამენტური. ეხლა ჩვენ რას ვიღებთ? თანამედროვე ნესტორიანიზმი, მართლმადიდებლობაში შეფარული ნესტორიანიზმი, გაცილებით უფრო ჯერობითად და აზროვნებითად გაცილებით უფრო გაუკუპირებულია და რა თქმა უნდა, ესე იგი, სარწმუნოებრივადაც გაცილებით უფრო ერეტიკულია, ვიდრე ეკლესიის გარეთ ყოფილი ნესტორიანიზმი. რატომ? ნესტორი იმაში უკვე გულწრფელი იყო, როცა ორი ჰიპოსტასი აღიარა. ის სხვადასხვანამდე ვერ მივიდოდა კიდევ ერთხელ. მან დაუშვა ორღირსებობა, რომ მაცხოვრის კაცება სხვა ღირსება აქვს, მაცხოვრის ღვთაება სხვა ღირსება აქვს და მას რომ ეთქვა, რომ ეს ორი ღირსება მაინც ერთ ჰიპოსტასში ვლინდება, ის უკვე ესე იგი ხალხის მკვლელი უნდა ყოფილიყო, არა გულწრფელი უნდა ყოფილიყო, იმიტომ ყველა მის ორი ღირსებობა ერთ ჰიპოსტასში ვერ დაიდება. ერთი და იგივე ჰიპოსტასი არ შეიძლება უფრო მეტად ღირსეულიც იყოს და უფრო ნაკლებადაც. აუცილებლად ორი ჰიპოსტასი. ამიტომ ნესტორმა თავის თომილებას გულწრფელად მოუძებნა თომილივე დასკვნა. მაგრამ ახლა მართლმადიდებლთა შორის შემოღწეული ნესტორიანიზმი მარტო ეგრეთ წოდებულმა ფარისეულმა მართლმადიდებლმა ისიც რომ მათ ორი ჰიპოსტასობა თქვა ასე აშკარად ეს ყველა მისი ნესტორი ამიტომ თითქოს ერთ ჰიპოსტასობას აღიარებს, მაგრამ ორი ღირსებით ერთ ჰიპოსტასობას საფრთხობუნება, ანუ ამ ერთ ჰიპოსტასს უფრო ღირსეული საფრთხობუნება და უფრო ნაკლები ღირსეული კაცობრიობის ბუნება. მაგრამ ჩვენ რა დასკვნამდე მივდივართ იმ დასკვნამდე უღირსებობა გამოდის ერთ ჰიპოსტასში, ანუ ეს ნაკლები ღირსებობა ამ შემთხვევაში საფრთხო ღირსებასთან და ყოვლად ღირსებასთან შედარებით უკვე უღირსებობა, სადაც ნაკლები ღირსება, იქ რაღაცი დაკლებულობაა ღირსებისგან. ამას ჩვენ განვიკუთვნებთ ღმერთ ჰიპოსტასს და ეს უკვე არის აბსოლუტურად შეუძლებელი, იმიტომ რომ სწორედ ის ღირსებანი, რა თქმა მაგალითად, ცოდნა და სიბრძნე, უკვე შეუძლებელია მაცხოვარს აქვს, რა თქმა უნდა, ორი სიბრძნე ამაზე, მაგრამ ერთია ბრძენი. აქ საქმე იმაზე კი არაა, რომ ესე იგი, კაცებასა და ღმრთებას ჩვენ იმით ვაიგივებთ, რომ თითქოს მათ ერთი ცოდნა აქვს, ერთი ესე იგი, მოქმედება აქვს, არა, ჩვენ ვამბობთ, ორი მოქმედება აქვს, ორი ნება აქვს, ორი ცოდნა აქვს, ორი გონება აქვს, ორი სიბრძნე აქვს, მაგრამ ამ ყოველივეს მქონე არის ერთი. ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორი მცოდნეა. მაცხოვარი ერთი ყოვლადწლიური საფრთხობუნები და მეორე ნაკლებადწლოვანი ან და უმეცარი კაცობრიობის ბუნები. არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სხვაგვარად ბრძენია ის საფრთხო და სხვაგვარად ბრძენია კაცობრიობა. ის ერთი ბრძენია საფრთხოდაც და კაცობრიობადაც. როგორც ერთი მოქმედია, ორი მოქმედების მქონე უფალი, ერთი მოქმედია საფრთხოდაც და კაცობრიობადაც, ორი ნებელობის მქონე უფალი, საფრთხო და კაცობრიობის ნებელობა, ერთი მნებებელია. საფრთხოდაც და კაცობრიობადაც, ამგვარად რომ ორი ცოდნე საფრთხო და ადამიანური ცოდნის მქონე უფალი, ერთი ცოდნეა საფრთხოდაც და კაცობრიობადაც, ორი გონების მქონე საფრთხო გონებისა და ადამიანური გონების მქონე უფალი, ერთი მოაზროვნეა საფრთხოდაც და კაცობრიობადაც და ორი სიბრძნის მქონე ერთი ბრძენია საფრთხოდაც და კაცობრიობადაც. აი ეს გახლავთ დოგმატური სწავლება, ესაა ის მხარის სწავლება, რაც ჩვენ მიგვითითებს იმისკენ, რომ მაცხოვართან დაკავშირებით ვისაუბროთ ორი ბუნების
გამოყოფილი ერთგილსებობაზე. ანუ იმაზე, რითაც ეს ორი ბუნება არის მარადიულად გამოყოფილი. მარად განყოფილია ბუნებით თვისებები, კიდევ ერთხელ ამბობ, მაცხოვარში ორი ბუნება, მაგრამ მარად გამოყოფილია ღირსებით თვისებები, თუმცა არა ბუნებიდან, არამედ იმით, რომ მისი კაცება მყისვე აღსებულია საფრთხო და საფრთხო ბუნებისთვის ნიშანდობლივ და საფრთხო ბუნებისთვის მართლაც ბუნებითი ღირსებები. ეს ღირსებები საფრთხო ბუნებისთვის არის ბუნებითი, კაცობრიობის მაცხოვრის კაცობრიობის ბუნებისთვის არის მიცემითი. ჩვენ არ შეგვიძლია ამ შემთხვევაში სწორედ იმაზე ხაზგასასმელად, რომ მაცხოვრის კაცება ყველა სხვა ქმნილების განხტობილობისგან სხვაგვარი სისავსის განხტობილობაა, რომ ის ყოვლადი განხტობილობაა ღირსებითი კუთხით და არა ბუნებითი და არა რაიმე თვისებითი ნიშნით, არამედ მხოლოდ ღირსებებით სრული აღსავსეობა, ამაზეა ამას ნიშნავს ყოვლადი განხტობილობა მაცხოვრის ადამიანური ბუნებისა, აი ეს სრული ღირსებითი აღსავსეობა მაცხოვრის კაცებისა, მაცხოვრის კაცობრიობის ბუნებისა, სწორედ იმაში ვლინდება, რომ ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, როგორც ყველა სხვა ქმნილებაზე ვამბობთ, თითქოს მის კაცებას ეს განხტობილობა მიენიჭა, მიემადლა, მადლით მიეცა. ყველა მათ შორის ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს განხტობილობა აქვს მიმადლებით, რა თქმა უნდა, მას მიემადლა, მიენიჭა, მთელ ქმნილებას ერთად აღებულს ენიჭება, მიემადლება. ერთადერთი მაცხოვრის კაცებაა, რომელთან დაკავშირებითაც საეკლესიო სწავლება აბსოლუტურად კატეგორიულად კრძალავს მიმადლების, მინიჭების, მადლადმიცემის აი ამ ტერმინების გამოყენებას. მას კი არ მაცხოვრის კაცებას კი არ მიემა, იმიტომ რომ იმადლება აუცილებლად გულისხმობს ერთი პიროვნებისგან მეორისადმი. ანუ ვისაც მიემადლება, მან პიროვნულად უნდა მიიღოს ეს მადლი თუ სიკეთე. ვინაიდან მაცხოვრის კაცებას არ აქვს თავისი პიროვნულობა და ერთ ჰიპოსტაზია მსჯელობა საფრთხოდაც და კაცობრიობადაც უფალი იესო ქრისტეზე, შესაბამისად არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მან თავის თავს მიხვადლა კაცობრიობა, ანუ მან საფრთხო ბუნებისგან თავის კაცებას, ანუ იმავე თავის ეს კაცება მას ეკუთვნის, თავის თავს ადამიანურად მიხვადლა რაიმე ღირსება. აი ეს მდგომარეობა ცხადავს, რომ მაცხოვრის კაცობრიობის ბუნების განხტობილობა ესაა სრულიად სხვა სისავსის განხტობილობა, ესაა ყოველდღიურ სავსეობითი განხტობილობა, გამდიდრებითი საფრთხო ღირსებებისგან განხტობილობა, ოღონდ ეს ღირსებანი და ეს სიმდიდრე მის კაცებას კი არ მიენიჭა და კი არ მიემადლა. ერთადერთი რა სიტყვა შეგვიძლია გავისა, მიეცა. საფრთხო ბუნებისგან მიეცა ეს განხტობილობა მის კაცებას. იმიტომ რომ მიმადლებას, მინიჭებას უკვე მისი კაცობრიობის ბუნების კაცობრიულ ჰიპოსტაზურობასაც მოასწავლებდა, რაც არის სწორედ ნესტორიანიზმი. ამიტომ ჩვენ ეს დაკონკრეტებულობა წმინდა მოძღვართა მიერ რომ არც მიმადლება, არც მინიჭება მისი კაცობრიობის ბუნების ღირსებების მხრივ არ შეიძლება ვთქვა, იმიტომ ეს მის კაცებას აუცილებლად კაცობრიულ ჰიპოსტაზთან დააკავშირებდა და სხვა ადამიანთა რიგში ჩააყენებდა და ჩვენ მივიდოდით ნესტორიანულ დასკვნამდე, რომ უფალი იესო ქრისტე განკაცებული ღმერთი კი არ არის, განღმრთობილი ადამიანია. კაცი ჰიპოსტაზი, რომელიც ღმერთშემოსილი გახდა. არა ის, რომ ღმერთმა ხორცი შეისხა, არამედ პირიქით, პიროვნულად ადამიანმა ღვთიური სიკეთეები მიიღო და ამის ღმერთშემოსილი გახდა. და ღმერთშემოსილთა წინასწარმეტყველთა მოციქულთა და სხვა წმინდანთა რიგში ჩააყენებდა მაცხოვარს, თუნდაც უპირველეს მათ შორის. როგორც წინასწარმეტყველად მიაჩნიათ დაუშვათ სხვა სარწმუნოებებში, რომლებიც რაღაც ნაწილედად იესო ქრისტეს პიროვნებას აღიარებენ და ძლიერ წინასწარმეტყველს უწოდებენ მას და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი აბსოლუტურად უცხოა საეკლესიო სწავლებისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ესე იგი ცხონებისა და ჩვენი მოძღვრების ქვაკუთხედია სწავლება არა ადამიანის განხტობის შესახებ, ეს ადამიანის განხტობა ამას შედეგად მოიტანა, მაგრამ იმ მოვლენა, რაც უფალი იესო ქრისტეს უკავშირდება, ეს არის მოვლენა ღვთის განკაცებისა და არა ადამიანის განხტობისა. ზოგადად ადამიანის განხტობისათვისაა ეს მოძღვრება, მაგრამ ადამიანში ამ შემთხვევაში ჩვენ მიგულისხმებით. მასზე იესო ქრისტეზე როცა ვსაუბრობ, ის არის არა განხტობილი ადამიანი, არამედ განკაცებული ღმერთი, რომელსაც ყველა ჩვენგანი განახტო. ჩვენ ვარ განხტობილი ადამიანები, მაგრამ ის თვითონ არის განკაცებული ღმერთი, ხორცშესხმული ღმერთი და არა ადამიანი ღმერთშემოსილი. ხორცშემოსილი ადამიანი და არა ადამიანი ღმერთშემოსილი. აი ეს პრინციპული ესე იგი თეზა, დებულება, ქვაკუთხედი განხტობისა და ცხონებისა, ამიტომაა ასე ვკითხავთ წმინდა მოძღვართან ხაზგასმული, რომ თავარი საყრდენი არ მოიშალოს. რაც ამ ჩვენ ვიტყვით, რომ მისი კაცება ნაწილობრივ არის განხტობილი, ესე იგი ღირსებითად განსხვავებული საფრთხო ბუნებისგან, ჩვენ მივდივართ უპრინციპულეს ცნობილებამდე, რომ თუ ღირსებითად განსხვავებულია მაცხოვრის კაცება, მაცხოვრის საფრთხო ბუნები, ერთი მეუფე ვეღარ იქნება ეს ორი ბუნება. იმიტომ ორი სხვადასხვა ღირსებისა ერთ მეუფედ ვეღარ გამოიწვის. მისი კაცება აღარ უნდა იყოს მაშინ მეუფებითი. შეიძლება ვთქვათ, რომ მეუფებითი არის მისი კაცება, მაგრამ არა იგივეობრივად საფრთხო ბუნებასთან მეუფებითი, რომ ის ბუნებითად მეუფეა საფრთხო ბუნებით, მაგრამ კაცობრიულად რამდენადაც კაცება დაიტევს, იმ დონითაა თითქოს მეუფე.
მაშინ ის ორი მეუფე გამოდის, ერთი უაღლადებულესი მეუფე საფრთხებულები და მეორე რამდენადაც შესაძლებელია რომ დაიწიოს იმ ზომის მეუფე კაცობრიობის ბუნები. მაგრამ ყველა ტექსტში, ყველა საგალობლებში, ყველა თაყვანსაცემ ფორმულაში, გამოხატულებაში, ჯუნდებითი წესით თუ ჩვეულებრივი ლიტურგიკული სახით, ყველგან მაცხოვარი აღსარებულია როგორც ერთი მეუფე საფრთხეთან და კაცობრიობაზე. მე ამასთან დაკავშირებით რამდენჯერმე გავიმეორე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმ გადამწყვეტი მნიშვნელობის ანათემატურ განჩინებას, შეჩვენებელ განჩინებას, რაც მართლმადიდებლობის სინოდიკოში ასახულდა რავის რამდენჯერმე გამოაქვთ ეს ტექსტი, სადაც უკაფრესად მითითებულა, რომ ისინი, რომლებსაც სიახლენი შემოაქვთ ჩვენი უფლისა და ღვთის განკაცების სწავლებაში და ამბობენ, რომ არა მხოლოდ ბუნებითად განსხვავდება ორი ბუნება, არამედ ღირსებითად ანათემას სამისის. დამთავრებულია წერტილი და ეცვა, ვინც იტყვის, რომ ოდნავ მაინც განსხვავდება მისი კაცება, მისი საფრთხებულებიდან ღირსებით, ანათემა ეცხადება. ბუნებითად განსხვავებული და განყოფილი, ღირსებით განუყოფელი და განსხვავებული. ესაა საეკლესიო სწავლება, ესაა ქალკედონიზმის დოგმატი, როცა იმავს ის ერთდროულად ამ ორ სხვადასხვას მოიაზრებს მაცხოვრის ორ ბუნებობაში, რომ განყოფილიც არიან და განუყოფელი, შეურევლელი, შეუწმელი, მაგრამ ამავდროულად განუყოფელი. როგორ შეიძლება ეს მოხდეს? რაღაცით ყოვლად განყოფილია, რაღაცით ყოვლად განუყოფელი. ყოვლად განყოფილია ბუნებისეული თვისებებით, ჯერ ზოგადად და მეორე დაცემულ მდგომარეობაში, მაცხოვრის კაცობრიობ ბუნებას არა მხოლოდ ქმნილებითი მდგომარეობა აქვს, არამედ ამ ქმნილების დაცემულობითი მდგომარეობას, როცა მან ის მიიღო, ვიდრე აღდგომამდე, შესაბამისად საფრთხო ბუნებას ისი ადამიანური ბუნება მარადიულად განესხვავება ჯერ ზოგად ქმნილებითი თვისებებით, ამით მარადიულად განესხვავება. რომ მისი კაცება ქმნილებითია და არასოდეს ის შეუქმნელი ვერასოდეს შეუქმნელი ვერ გახდება, რომ დასაბამიერია მისი კაცება და ვერასოდეს დაუსაბამი ვერ გახდება როგორც საფრთხო ბუნება და გარეშეწელილია და ვერასოდეს გარეშეუწელილი ვერ გახდება, როგორც მისი საფრთხო ბუნება. ანუ ამ სამი ძირითადი თვისებით მისი ადამიანური ბუნება მარადიულად განიყოფა და დღესაც განყოფილია და ყოველთვის განყოფილი იქნება მისივე საფრთხო ბუნებისგან. ხოლო ვიდრე ხორჩი იყო მაცხოვარი, ვიდრე აღდგომამდე, ამავე დროს მისი კაცობრიობი ბუნება, რა თქმა უნდა, ყოვლითუდ განეყოფოდა მისვე საფრთხო ბუნებას, იმით რომ ეს კაცობრიობი ბუნება იყო მოგდავი, უგდავხდებასთან შედარებების განსხვავებით, იყო ვნებულებითი, უვნებო აბსოლუტურად უვნებო ღვთაებისგან განსხვავებით და იყო ბიოლოგიურად ღვთაები, ყოვლადწლოვანი ღვთაებისგან განსხვავებით. აი ეს სამი თვისება მაცხოვრის კაცებამ ჩამოიშორა და ამაზე მერე ვიდრეთ აღდგომის ჟამს, მაგრამ მარადიულად რჩება მასში ის ზოგად ქმნილებითი თვისებები, რომ ის კვლავაც ქმნილებითია, კვლავაც დასაბამიერია, კვლავაც გარეშეწელილია და შესაბამისად ყველა ბუნებისეული თვისებით მარადის განყოფილია და აბსოლუტურად რაღაც შეფარდებითად კი არა, ყოვლითუდ განყოფილია საფრთხო ბუნებისგან, მისი კაცება ყოველთვის და მარად ჟამს. მაგრამ ამავე დროს მარად განუყოფელია შეერთების პირველ წამიდანვე და მაცხოვრის კაცობრიობის შექმნილობისთანავე ეს კაცება მარად განუყოფელია მისივე საფრთხო ბუნებისგან, მაცხოვრის კაცება ღირსეულობებით, რომლებიცაც ყისვე აღივსო ის. ყისვე აღივსო ის და ამ ღირსებებს მაცხოვრის კაცებაში არაფერი არ შეხმატებია შემდეგში, იმიტომ რომ ყოვლად ღირსებითი განხთობაა ეს. ანუ ყოველგვარი ღირსებით ყისვე აღივსო ის. ამიტომ ეწოდება ამ შეერთებას მაცხოვრის კაცობრიობის შეერთება საფრთხო ბუნებასთან მისი შექმნილობითვე, კაცობრიობის ბუნების შექმნილობითვე, ამიტომ ეწოდება ამ შეერთებას და ესაა ის ტერმინი, რაც ჩვენ ნაწილობრივ ამოშენა გითხარით, რომ შენ ყურადღებას გავამახვილებ, ესაა ის შეერთება, რასაც ეწოდება უმწვერვალესი შეერთება. ანუ მაცხოვრის ორი ბუნება ერთი პროცესში უბრალოდ შეერთებული არ არის, რაც უნდა ტერმინი გამოვიყენო. არამედ ესაა უმწვერვალესად შეერთებული, ანუ იმგვარი შეერთება, რომელზე მეტი შეერთება შეუძლებელია. მეტად მისი კაცება არასოდეს არ შეუერთდება მის ღვთაებას. შესაბამისად, თუ ეს შეერთება განსაზღვრავს მაცხოვრის ადამიანური ბუნების განხორციელებას და შეერთება პირველ წამითვე უმწვერვალესია, შესაბამისად ამ განხორციელებას მერე რა შეემატება, ის შეერთება უფრო და უფრო მეტი ხომ აღარ გახდება. მწვერვალზეა. ყისვე მწვერვალობით, აი ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, ეს ტერმინი უმწვერვალესი შეერთება და აკროტატე ჰენოსის. აკროს არის მწვერვალი, ბერძნულად აკროპოლისი, მწვერვალ ქალაქი, ასეთ არის სხვადასხვა ქართულად, აკროპოლისებიდან ასე თაზე აშენებული ქალაქი. აკროტატე არის აღმადებით ხარისში, თქვენ შესანიშნავად იცით, ისე კარგად სწავლობთ ბერძნულს, ესე იგი მწვერვალესი, აღმადებით ხარისში ჰენოსი არის შეერთება და ერთობა, ისე შეიძლება. ესე უმწვერვალესი ერთობა. მე ზოგჯერ ტერმინი შეერთებას გაურბივარ, იმიტომ რომ შეერთებაში რაღაცა პროცესი შეიძლება ვინმე დაინახოს, რომ აი ეს აქეთ იყო, ეს აქეთ იყო და მერე შეერთება.
ამიტომ ზოგჯერ შეიძლება ჩვენ ერთობა გამოვიყენოთ. უწვევალესი ერთობა საფრთხო ბუნებისა და ადამიანური ბუნებისა მაცხოვრის ერთ იპოსტაში და რამდენადაც ეშლი ერთობა არის კაცობრიობის ბუნების განმაყოფელი და ეს ერთობა ხისვე უწვევალესი, ანუ რასაც არაფერი აღარ დაემატება არასოდეს, ესე იგი ხისვე ეს გამხდობა არის ყოვლადსული. ოდნა, ამიტომ მეორე ერესი აღმოიფხვრება ამით მაცხოვრის ადამიანური ბუნების თანდათანობითი ღირსებითი ეტაპობრივი წინსვლა, თითქოს რომ ის სიბრძნით, მადლით, რაღაც სიკეთებით თითქოს და უფრო და უფრო მეტად საფრთხო ხდებოდა. აი ეს სტადიალური ეტაპობრივი, ანუ ეტაპობრივი გამხდობის ნესტორიანული ერესი, ეს იგივე ნესტორიანიზმია, აბსოლუტურად უარყოფილია საეკლესიო სწავლებაში. ყისვე და მკაფიოდ ხაზგასმულია რა, რომ შეერთების პირველ წამიდანვე, საფრთხო ბუნებასთან ერთობის პირველ წამიდანვე მისი კაცება, ანუ პირველ შექმნითვე ეს კაცება ყოვლადსრულად გამხდობილია და მას ოდნავადაც არაფერი არ შეემატება შემდეგში, თუნდაც ზესად ამაღლებულობის, როგორც ეს არის, უფრო მეტად ღირსეული ის არ გამხდარა, მხოლოდ ის ხდება, რომ სხვადასხვა ეტაპში ამ მაცხოვრის სოტერიოლოგიური, ანუ მაცხოვრებლებითი მოღვაწეობისა ვითარების და შესაბამისად კაცობრიო ბუნება ქმნილების წინაშე გამოავლენს თავისი გამხდობილობის სხვადასხვა ხარისხს. არა ის რომ მასში შედის რაღაცა დაწინაურებულობა, ჩვენთვის ხდება უფრო და უფრო მეტად აღსაქმელი მისი კაცება, როგორც ეს თამორზე გამწყინებულობა იმას კი ანიშნავდა, რომ მაშინ განიმშვალა მისი კაცება ღვთაებითი ნათლით. ამ ღვთაებითი ნათლით გამშვალება შეერთების პირველ წამიდანვეა, მაშინ სახილველი გახდა დატევნითი ესე იგი სახილველობით რამდენადაც დაიტევდნენ 20 ქულთაგან და ქმნილების წინაშე გამოჩნდა ის და არა ის რომ თვითონ კაცება მაცხოვრისა მაშინ აღივსო ღვთაებითი ნათლი. ყველა სხვა ეტაპით ზესად ამაღლებულობის ეს გამწყინებულობა მისი კაცების ეს ქმნილების წინაშე გამწყინდა ასე. თორემ ეს გამწყინებულობა ეს აღსავსეობა საფრთხო გამხდობილობით მას როგორც ვი ამჟამად შეერთების პირველ წამიდანვე აქვს და ესაა იმ უმწვერვალესი ერთობის გამოხატულება, რასაც ერთღირსებითი მეუფებითი გამხდობილობა, იგივე გამდიდრებითი გამხდობილობა ეწოდება ღირსებების სრული და ყოვლადსრული აღსებულობა მისი კაცობრიობის ბუნებისა, რაც მას მიეცემა საფრთხო ბუნებისგან. მიეცემა, მაგრამ არ მიემადლება და არ მიენიჭება. მხოლოდ და მხოლოდ მიეცემა, გადაეცემა საფრთხო ბუნებისგან მყისვე აიღლება მის კაცებაში მთელი ღმრთება, იმიტომ რომ მისი კაცებას დაიტევს ღვთაებას და არა მხოლოდ ღვთაება დაიტევს მის კაცებას, რაზე ჩვენ საუბარი ხონდა, რომ ისა ურთიერთდამტევნულობის დოგმატი, რომ საფრთხო ბუნებას დაიტევს ჩვენებას და კაცებასაც, მაგრამ კაცება რომ დაიტევს საფრთხო ბუნებას, ეს კაცობრიობის ბუნების, მაცხოვრის კაცობრიობის ბუნების ყოვლადი აღსებულობის სიკეთეებით, საფრთხო სიკეთეებით, ყოვლადი აღსებულობისა და განშვალულობის გამოხატულება გახლავთ და ესაა მისი კაცობრიობის ბუნების გამხდობილობის, ესე როგორც ვაუშვით, პირველი ეტაპი.